მოგესალმებით, დადგა სამშაბათ საღამოს 9:30 მე გახლავართ გიორგი დარასელია. დღეს 1 საათი გავატარებთ თქვენთან ერთად, მოძღვართან ერთად აუცილებლად და ჩვენ გავიგებთ ძალიან კაი პასუხებს ისეთი მოძღვისგან, რომელი მოძღვრებიც მოდიან ხოლმე და ჩვენ გვახარებენ ხოლმე და ყოველთვის ჩემ გადაცემას ძალიან დიდ რეიტინგს ძენენ და იმ ადამიანებს ძალიან ბევრ ცოდნას ძენენ და დიდ ცოდნას ძენენ ხოლმე და მიხარია რომ დღევანდელი სტუმარი არის მამა ალექსანდრე გალდავა ჩვენი გადაცემას ყოველთვის როცა უკავშირები ხოლმე არის უარს არ გვეუბნება ამაზე და ძალიან დიდი მადლობა მამაო ამისათვის დაგულოცეთ მე დაგულოცეთ თუ შეიძლება მადლობა მინდა აუცილებლად მოვიკითხო უცხოეთში მყოფი ქართველები მინდა მოვიკითხო ჯარისკაცები მინდა მოვიკითხო ის პატიმრები რომელიც ნანობენ თავის დანაშაულს და ღმერთმა ყველა კარგად გამყოფოთ და აუცილებლად მინდა წარმატება დიდი სიხარული და ბედნიერება უსურვო ჩვენ კათოლიკოს პატრიარქს რომელიც დღეს გაემგზავრა რუსეთში და რომელი ადამიანის გამგზავრებითაც არიან ხოლმე ესეთი ადამიანები რომლებიც გადიან ამ ქვეყნიდან სხვა ქვეყანაში და თითქოს რო გაიხედევენ მთელი ქვეყანა დაცარიელდაო და ყველაფერი წავიდაო აქედან და აი ესეთი ადამიანი არის ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი და ძალიან მიყვარს და გვიყვარს ჩვენ ყველას და მინდა რომ ბედნიერება და ყველაფერი კაი უსურვო და ის შედეგი და იმ შედეგი ჩამოსულიყოს რითიც რაც თვითონ სურს და მას სურს და დარწმუნებული ვარ საქართველოს იქნება ყველაზე კარგი. ისევ ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი თუ გადაგვარჩენს და დაგვეხმარება ღვთისწყალობით, რა თქმა უნდა. აუცილებლად მინდა შევეხო იმ საკითხს, რომ არიან ადამიანები, უბრალოდ ამას წინათ პოსტსაც მივაგენი ესეც, რომ ყველა კანონზე და წესზე მაღლა სიყვარულიაო და მართალიც არის ეს და მინდა რომ აი ეს თემა თვითონ განვაცოთ, იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე ადამიანი თვითონ მეც პირადად რომ რაღაცა კანონს ვიცავ მგონია და ამ დროს შეიძლება იმის იქით 10 და 100 კაცს გული ვატკინო და იმ კანონის დაცვა იმდენად შეიძლება არ იყოს დიდი რამდენადაც ამ ადამიანის ტკივილის მიყენება და ის კანონი ისე უნდა დაიცვა რომ რაღაც ცოდვაში არ ჩააგდო ადამიანის სხვაც და შენი თავიც და მოდით ამასთან დაკავშირებით გავიგოთ ჩვენ პასუხი მამაო თუ შეიძლება აი მოგდის ხოლმე ადამიანებს რომ რაღაც თუნდაც ტაძარში თუნდაც მსახურებს თუნდაც ტიქაროსნებს ნებისმიერ ისეთ ადამიანებს მოგდის ხოლმე ეს რომ სიტყვაზე რაღაც კანონს ვიცავ და ამ დროს შეიძლება გაუბრუნდეს ადამიანი და იმ ტაძარში საერთოდ არ მივიდეს დავაბყოლოთ ვითომ ჩვენ რაღაცა კანონს ვიცავთ და ამ კანონის დაცვისკენ მოუწოდებთ ცუდად თუ რა აი როგორ რაღაც გადაცდომით მაგრამ ამ ადამიანებს ვაბყოლებ და შეიძლება იმ ადამიანის გულში ისეთი ლაქა ჩავდოთ რომ შემდეგ ის ადამიანი მთელი ცხოვრება ისწოდვა ჩვენ არ გვეპატიოს სიტყვაზე და ჩვენ არც ვიცით ხოლმე ესე ვესვრით ხოლმე ხანდახან ზოგი შემოვა ხოლმე ისე და აიცია გადი ტაძრიდან რა დღეში ხარ რაღაცან რაღაც ისე ან ზოგი მიცვალებულის პატრონი მოდის და რაღაც ცუდად მოექცევი იმიტომ რომ კანონი არ იცის იმან და ვითომ ჩვენ გამოდივართ მასწავლებლები და ამ დროს ის მოდის ხოლმე ღმერთთან და ჩვენ რაღაც შუაში ვდგები და რაღაც ბოროტის როლს ვასრულებთ ხანდახან აი ამ კანონის ვითომ დაცვებში და როგორ შეიძლება მამაო და როგორ უნდა განსვასყროთ ეს და განმარტოთ ეს ყველაფერი. მადლობა მოწვევისთვის. ერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა. თვითონ ეს თემა ძალიან დიდია, კანონისა და სიყვარულის, ასე ვთქვათ, ანტინომების შესახებ სწავლება და რთული ხშირ შემთხვევაში განმარტებისთვის. თუმცა მეორე მხრივ ძალიან ბევრი შეგონება ამ მხრივ შეგონებებს გვაძლევს თვითონ სახარებაც. პირველი, რასაც მაცხოვარი ამბობს, თუ გახსოვთ, ეს არის მაცხოვრის ანდერძად წოდებული, რომელიც იკითხება უკვე ნებიშვიდეულში. სადაც მაცხოვარი ამბობს, რომ ახალ მცნებას გამცნებთ თქვენ, იყარებოდით ურთიერთარს. ეს მცნება არის სწორედ კანონი. და ეს არის სიყვარულის კანონი, რომელიც მოგცა მაცხოვარმა. თუმცა თავისთავად შემდეგ უკვე მაცხოვრის შემდეგ მოციქულების წმინდა მამების და მთელი ეკლესიის განმავლობაში იქმნებოდა კანონები. ამას ვერ გავექცევით, იმიტომ რომ კანონი არის ის ზღვარი, რომელშიც უნდა იქცეოდეს ადამიანი, ის ნორმები, რომლითაც უნდა ხელმძღვანელობდეს ადამიანი. და აქ არის ერთი მომენტი უმთავრესი.
რომ კანონი უნდა იყოს შენ სამსახურში, ანუ სიყვარულის სამსახურში ჩაყენებული და არა პირიქით სიყვარული კანონის სამსახურში. ჩვენ გვახსოვს სახარებაში მთელი მაცხოვრის მოღვაწეობა იყო ერთი ნიშნით გამორჩეული, რომ ის არ ღვევდა კანონს. იმ კანონს, რომელმაც დაიმონა თვითონ ადამიანი და ეუბნებოდა, რომ შაბათი არის შექმნილი ადამიანისთვის და არა ადამიანი შაბათისთვის. ანუ კანონი არის დამხმარე საშუალება, რომლითაც შენ ხელმძღვანელობ, რათა შეუერთდე ღმერთს, მოიხვეჭო სულიწმიდის მადლი. თუმცა თავისთავად წესები, რომლებიც დროში ვლინდება, ძალიან მნიშვნელოვანია, აუცილებელია და ადამიანს სწორ უნარჩვევებს უმუშავებს და გარკვეულწილად რაღაცა ზნეობრივ და სულიერ რეგლამენტირებაში ამყოფებს მას და განაწყობს სწორ გზაზე სწავლელად. მაგრამ ამოსავალი ისევ და ისევ სიყვარული. ჩვენ შეგვიძლია წმინდა მამათა ცხოვრებებიდან უამრავი მაგალითები გამოვიყენოთ და შევეხოთ, სადაც სწორედ ეს მამები არ ღვევდნენ პირად კანონსაც, ბევრ რაღაცა ისეთ კანონებსაც, თუნდაც სალოსობის ინსტიტუტი, რომელიც არის ეკლესიაში, ეს არის ყველანაირი კანონის წინააღმდეგ ცვლა. თქვენ თუ წაიკითხავთ სვიმეონ სალოსის პირველი სალოსის ცხოვრებას, თქვენ ნახავთ იქ როგორ არღვევს ის ყველას და ყველაფერს, რაც კი დამყარებულა ეკლესიაში. და ასევე თქვა თუ გავიხსენებთ ერთ წმინდა მამას, რომელიც თავის მოწაფესთან ერთად განდეგილად ცხოვრობენ და ისინი იკვებებიან მხოლოდ კვირაში ერთხელ იკვებებოდნენ და წყალსაც ესე იშვიათად სვავდნენ, კაცრი მარხვით მარხულობდნენ და მოღვაწეობდნენ და შემდეგ როცა სტუმრობდნენ მონასტერში სხვა ძმებს, იქ ამ ხუცესმა მოძღვარმა თავის მოწაფესთან ერთად მოილხინეს და ინუგეშეს იმ ტრაპეზით, რომელიცაც გაუმასპინძენ თავისი მეგობრები, უკან დაბრუნებულები მოდიან რა გზაზე, ეს მოწაფე დაინახავს წყაროს და დაეწაფება, რათა შესვას ის. და სწორედ ეს ხუცესი ეუბნება, რომ არ შესვა წყალი, ვინაიდან ჩვენ მარხულობთ. და ეს ეუბნება მოწაფე, რომ როგორ მარხულობთ, ეხლა ვილხენდით და ჭამეთ და ვსვით ძალიან ბევრი და ვინაყროვანეთ და როგორ გავმარხულობთ ჩვენ. ეს გავაკეთეთ იმიტომ, რომ საძმო სიყვარული აღვესრულებინა. თორე ჩვენთვის ის კანონი ისევ გრძელდება. ასე რომ ეს კანონები შექმნილია ადამიანისთვის და თავის დროში ვლინდება, ხშირ შემთხვევაში არის თანადროული რაღაც ეპოქალური კანონები, რომლებიც ან ეპოქაში ესვენება ხოლმე და იცვლება ეს, ან რჩება, მაგრამ რაღაც თავის ახალ სიცოცხლეს იძენს ხოლმე ეკლესიაში. უამრავი რამ ეკლესიაში რო გადახედოთ რა, უამრავი რამ არის სწორედ ახლად შემოსული ეკლესიაში და ჩვენ მიღებული გვაქვს როგორც უძველესი გადმოცემა. დიახ, დიდი მადლობა, მამა. ამას წინათ ესეთი რაღაც საუბარი მქონდა და რამოდენიმე მოძღვარი არიან, რომლებიც სიტყვაზე ვინც ნაზიარები არ არის, იმათ არ იხსენიებენ ხოლმე და როცა მოდის ახლა მიცვალებულის პატრონი, ხო? ცოტა ძნელი არის და ძალიან ძნელია, რომ ეს რაღაცა შავებში ჩაცმული ქალბატონი, რაღაცა მიცვალე გარდაცვლილის პატრონი, შაოსანი ქალი მოდის და რაღაც თავის ნუგეშ პოულობს ტაძარში, რაღაცა ისიც ღმერთმა დაუშვა სიტყვაზე, რომ ის მანდ მოსულიყო, იმიტომ რომ გახდა სიტყვაზე აი შაოსანი, ხო და მიცვალებულის პატრონი. და ეს ადამიანები ეუბნებიან, რომ ჩვენ ამას ვერ მოიხსენებთ, იმიტომ რომ ნაზიარები არისო რაღაცა. ამდენად სწორია მამაო ეს და ამდენად შეიძლება და ამდენად შედის თვითონ სასულიერო პირის მოვალეობაში ეს, რომ ამაზე თქვა უარი. ეკლესიაში არის ლოცვითი ორი ფორმა. ერთი არის საზოგადო მსახურება, მეორე არის კერძო მსახურება. საზოგადო მსახურება ის საიდუმლოებები, რომლებიც აღესრულება ეკლესიაში სამღვდელოებასთან და პიროვნებებთან ერთობლივ, ეკლესიის მრევლთან ერთობლიობაში, ხო? და არსებობს კიდევ კერძო მსახურება, რომელიც ისე ლოცვითი ფორმა, რომელსაც აღასრულებს პირადად ადამიანი. კერძო მსახურებაში ადამიანს შეუძლია ილოცოს ყველაზე და ყველაფერს. აი საეკლესიო მსახურებაში არის გარკვეული შეზღუდები, ვინაიდან ისეთი მსახურება უმთავრესი, როგორიც არის ევქარისტია,
წირვა მასში ვიხსენიებთ ჩვენ ცოცხლებსაც და მიცვალებულებსაც ვიხსენიებთ მათ ვინც არიან ეკლესიის წევრები ეკლესიის წევრი ადამიანი ხდება მაშინ როცა ის იღებს ნათელს ანუ ჩვენ შეგვიძლია და ვალდებულებიც ვართ მოვიხსენოთ ყველა ის ადამიანი ვინც მონათლულია რასაკვირველია აზრი რომ მხოლოდ ნათლობა თუ ადამიანს აქვს საშუალება რომ შემდეგ ნათლობის შემდეგ იაროს ეკლესიაში ეზიაროს და ამაზე გულგრილია ან ვერ მოახერხებს ან არ დაფიქრდება ამა თუ იმ მიზეზების გამო დააკლდება ამ ხელად დიდ სიწმინდეს მადმოსილებას როგორიცაა წმინდა საიდუმლო ზიარება შეიძლება ჩაითვალოს ესეთი ქრისტიანები ნომინალურად რომ მართლაც ისინი მხოლოდ სახელად იწოდებიან ქრისტიანებად ვინაიდან თუ მათ ჭეშმარიტი ქრისტიანული ნაბიჯის გადადგმა უნდა აუცილებლად აღსარებას იტყვიან და ეზიარებიან მაგრამ როგორც ნება იმისა რომ მოხსენიება შეიძლება თუ არ შეიძლება უცილებლად შეიძლება ყველა ადამიანის ვინც არის მონათლული უფრო მეტიც ჩვენ ეკლესიის თვითონ მაცხოვრის ფორმა ურთიერთობისა ადამიანებთან არის შემდეგნაირი რომ ის ცდილობს მოძებნოს ხელმოსაკიდი პატარა მცირედიც კი რომ აცხონოს ის და არა პირიქით ეძებოს ის მცირედი რითიცაც დასჯის ასევე ეკლესია თავისი მოძღვრების ინსტიტუტით ამას უნდა ცდილობდეს მრევლში რომ მოძებნოს ის რაღაცა ხავსიც კი რომელზეც მოეჭიდება და შეეძლება ადამიანზე ლოცვა ყველაზე დიდი ლოცვა სწორედ არის წმინდა ევქარისტიის ლოცვა წმინდა წირვის დროს მოხსენიება ადამიანის და მასზე ლოცვა ასე რომ არათუ უფლება გვაქვს რომ მოიხსენიოთ მონათლულები არამედ ჩვენ მოვალენიც ვართ რომ ეს მათთვის უკვე საბოლოო ნუგეში რომელიც მათ გააჩნიათ ვინაიდან გარდაცვლილ ადამიანი უკვე თავის თავზე ვეღარ ზრუნავს მთლიანად მინდობილი აქვს თავისი სული ადამიანებს რომლებიც ცოცხლები არიან ხორცში არიან და მათ შეუძლიათ მხოლოდ ანუგეშონ არის უმთავრესი და უწმინდესი საქმე თავისი არსი და შინაარსით მე მინდა მოვიყვანო პატარა მაგალითი თუ ნებას დამთავრდით ერთ-ერთი ყველაზე ძველი ფორმა ყველაზე დიდი სიკეთისა იყო ძველ ებრაელებში მიცვალებულის დაკრძალვა, გაპატიოსნება და დაკრძალვა და მით უმეტეს უპატრონო მიცვალებულის დაკრძალვა და ვიცით რომ აი ტობითას წიგნში წერია როგორ უვლიდა თვითონ ტობითას მამა მიცვალებულებს და როგორ ბრძალავდა და ეს იყო მისთვის ყველაზე დიდი სათნო რატომ იმიტომ რომ მიცვალებული არის სწორედ ის ადამიანი გარდაცვლილი უკვე რომელიც ვერ გადაუხდის სიკეთეზე სამაგიეროს ამიტომაც ყველაზე ასეთი უანგარო საქმე რომლისგანაც აღარ ელოდები არის სწორედ გარდაცვლილთან ურთიერთობა და მისი გაპატიოსნება და დავა. აი ზუსტად ესეთი მიდგომა და ეს ტობითას წიგნი ძალიან მნიშვნელოვანია ახალი აღთქმის პრიზმაში, როცა აი ეს ტობითას წიგნი სწორედ აი ამ ახალი აღთქმის სიმაღლეებს უკვე ძველ აღთქმაში წარმოაჩენს, როგორი სიმაღლეა, თქვა სიკეთისა და მსხვერპლის გაღების, თავდადებისა და უანგარო მსახურების რა. და აი სწორედ ესეთი ფორმა თუ ჩვენ შევადარებთ უკვე ახალ აღთქმაში არა მარტო მიცვალებულის, არამედ აი მიცვალებულის არა მარტო გაპატიოსნება დაკრძალვა, არამედ მის სულზე ზრუნვა. ეს არის უმთავრესი ჩვენი მოვალეობა. ადამიანი არ უნდა დააცხრეს მეორე ადამიანის ლოცვაში. ეს არის ყველაზე დიდი რამ, რასაც ის გააკეთებს. და მით უმეტეს თუ მას საშუალება აქვს აი ესეთი მნიშვნელოვანი რომ მოიხსენიოს წირვალოცვაზე და ამაზე უარს ამბობს მხოლოდ იმიტომ რომ ის ეზიარებოდა თუ არ ეზიარება ეს უკვე გარკვეულწილად მსჯავრის გამოტანაა პიროვნებაზე რა შემ უკვე განსჯის ეზიარებოდა თუ არ მაშინ შეგვიძლია ესეც ვთქვათ რომ იცით როგორ ეზიარებოდა ეს რა ინტენსიურობით ეზიარებოდა მართლა ინანიებდა თუ არა თავის სოდებს და ეს უკვე არის ადამიანის სულში ძრომეალი ფოთიალი რომლის უფლებაც ჩვენ ღმერთმა არ მოგცა ჩვენ მოგცა ის ნიშანი, რომლითაც ჩვენ გვაქვს უფლება ამის კეთებისა წირვის დროს და ამის უგულებელს ყოფა მართლაც ღვთის წინაშე ალბათ
საკმაოდ დიდი ცოდვაც შეიძლება შეურაცხოთ. მით უმეტეს, როცა მშობელს დედას უკმეხად შეიძლება ადამიანმა მიმართოს და საერთოდ მღვდლის მოვალეობა არის ადამიანების ნუგეში. არა თითისქნება, არა თქვათ სწავლება მენტორული ტონით. თუ დააკვირდებით, მათ ხო არის უყოველთვის ქვევიდან ელაპარაკება ხალხს. მხოლოდ ზევიდან თავისი ესე ძალმოსილებით ელაპარაკება ფარისევლებს და იმ დროის სამღვდელოებას, კანონიერ სამღვდელოებას. ეს კანონიერი სამღვდელოება ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ გადმოვიტანოთ დღევანდელ ჩვენ პირადად ჩემზე და ნებისმიერ მართლმადიდებელზე, იმიტომ რომ ისინიც იმ დროს იყვნენ ძველი ეკლესიის სასულიერო პირები, რომლებიც სწორ აღმსარებლობას ემსახურებოდნენ, მაგრამ თავიანთი არასწორი მოქმედება განიკითხა მაცხოვარმა. თუ დააკვირდებით მაცხოვარს, მთელს 4-ვე სახარებაში არც ერთ ცოდვილს ის არ სჯის, არ განსჯის. პირიქით ყველა ცოდვილს ის ანუგეშებს, ეფერება და ყურნავს, ეხმარება და ყველაფერს უკეთებს იმისთვის, რომ მისი ცხოვრება უკეთესი გახდეს სულიერების მხრივ. ერთადერთი კასტა, ვთქვათ, რომელსაც საშინლად განიკითხავს მაცხოვარი და გვახსოვს საბოლოოდ ტაძარს რას უზავს, ის როგორ გამოდევნის იქიდან ხალხს, რომლებიც ვაჭრობდნენ წმინდა ადგილას, ეს არის ის ხალხი, ჩვენ დღევანდელობაში რომ გადმოვიტანოთ სამღვდელოება, რომელსაც უმკაცრესად განიკითხა. კედელნო განგოზინო, საფლავნო ეუნება, რომელიც სავსეა მატლებითა და სიბინძურებით. აი ამას გვეუბნება ჩვენ, როცა ჩვენ ესე თითისქნევით ველაპარაკებით ხალხს. თუმცა არსებობს ადგილები, სადაც და სიტუაციები, სადაც მოძღვარი უნდა იდგეს მედგრად. ეს არის სიტყვის ჭეშმარიტების დაცვისათვის. აი იქ უნდა იყოს შეუვალი და ეკლესიის სიწმინდის დასვისათვის. თორე პიროვნებებთან ურთიერთობაში, თუმცა ახლა მე გამომდის ცოტა ზედმეტად დამოძღვრითი ფორმით და ისე ვლაპარაკობ თითქოს მე ანგელოზი ვიყო. მეც იგივე პრობლემით ვარ დასნეულებული და ეს გულისტკივილი, რომელსაც თქვენ ლაპარაკობთ, მეც მეხება და მეც ხშირად მომსვლია კაცრი, დამღლელი და ასე ვთქვათ არაზომიერი საუბრები. მამა, ეს რისი ბრალი შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ის, რომ ყველაზე ბოროტი რაღაც აქტიური ხდება, იმიტომ რომ ადამიანი მოძღვარია და ბევრი ადამიანი მიიგდვის მასთან და იმ ადამიანებს თუ დაანახოს ის, რომ აი ფიცხია, ცუდია, დაგსჯის, განგსჯის და წადი აქედან. თუ აი რატო ხდება, თუ ადამიანსაც თავის მაინც პიროვნული ბრძოლები აქვს და ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები. იცით რა, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერი მოძღვარი არის ადამიანი და მას თავისი ის უნარჩვევები, რომელიც ჰქონდა და ის თვისებები, კეთილი თუ მანკიერი, რომელიც ჰქონდა მას ერში, ის გრძელდება, უგრძელდება მას და ხშირად ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს ამას და მეც ხშირად აღმოვაჩენ ძალიან ბევრს ჩემს თავში. თავარი არის, რომ ადამიანი არ მოეშვას, მოძღვარი არ არის მასწავლებელი. მოძღვარი არის იგივე მრევლი, რომელიც უბრალოდ ამ მრევლს წინ უძღვის და უნდა იყოს ისევ მოწაფის მდგომარეობაში ყოველთვის. როგორც კი ჩემის აზრით, როგორც კი გამოვა მოძღვარი მოწაფის მდგომარეობაში და გახდება მასწავლებელი, ალბათ მაშინ შეექმნება პრობლემები, ვინაიდან მაინც მოძღვრის მდგომარეობა ყოველთვის სწავლითია. მე ვგრძნობ უკვე 20 წელია გახლავართ მოძღვარი და ვგრძნობ, რომ თითქოს პირველად ვარ მოსული ეკლესიაში და სულ მინდა უფრო მეტი შევისწავლო, დავინახო, გავიგო და ამ მდგომარეობას არ გავცდე. დიდი მადლობა. მამო, ეს ყველაფერი მე მრევლზე ძალიან მოქმედებს ხოლმე, ძალიან ბევრი აი რაღაც წყალებში მინდა ვთქვა, ფანატურად განწყობილი მრევლია და მე აი სიტყვაზე ისე
ისე იმაშვებიან ხოლმე, რომ შეიძლება ვიღაცა არასწორს ამბობდნენ, ისიც ჯერა და იცავენ კბილებით და სისხლით და ვითომ რაღაცა ეს მიწა ჩემი სისხლით მოიწყვება ეს თუ მოხდება. აი როგორ თვითონ მრევლმაც როგორ უნდა იმოქმედოს და ძალიან ბევრი აი ფანატიზმშია გადასული და ისეთ რაღაცეებზე ხო შეიძლება არსებობს ნიშნები, რომლითაც უნდა გავარჩიოთ ჩვენ ყველაფერი ამ სამყაროში, ხო? სამოძღვრო ინსტიტუტიც არის თავისი ნიშან-თვისებებით, დამახასიათებელი ნიშან-თვისებებით სავსე. ასე რომ ჩვენ სრულებითაც არ გვეგრძალება მე ხედელობაში მაქვს მრევლი, რომ კრიტიკულად შევხედოთ მოძღვარს, ან რაღაცა გავიაზროთ თუ რას ლაპარაკობს ის, ან რაღაც ნიშან-თვისებები, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, გავარჩიოთ კეთილისგანაა თუ ბოროტისგან. ეს პირიქით ჩვენი ვალდებულებაცაა. გამოიძიეთ პავლე მოციქულე ამბობს, რომ და უნდა გამოიძიოს ადამიანმა. აი თავარი ნიშანი ალბათ ჩემის აზრით ეს პირადად მე ვფიქრობ ესე, რომ ფანატიზმის საფუძვლები ეს ნიშნები იწყება მაშინ, როცა რაღაცა მცირე რაოდენობა ხალხის თავის მოძღვართან ერთად ჩათვლიან, რომ ისინი არიან მართლმადიდებლები და სხვაგან მართლმადიდებლობა გარკვეულწილად ზიანდება, ან კნინდება და მხოლოდ ესენი გადაარჩენენ მართლმადიდებლობას, მხოლოდ ამათშია დავანებული მართლმადიდებლობა. აი მთავარი ნიშანი ალბათ არასწორი გზაზე მდგომი მოძღვრობის არის ის, როცა მოძღვარი არ გაუშვებს თავის მრევლს სხვა ეკლესიაში საზიარებლად ან დასასწრებლად წილვალუცვას. მე მგონი აი აქ უკვე ჩდება პირველი ნიშნები იმისა, რომ რაღაცა მართლმადიდებლური სექტანტობა იწყებს გაღვივებას ამ თუ იმ სამრევლოში. იცით, მოძღვარმა აუცილებლად უნდა გაუშვას სხვა ეკლესიაში მოასმენიოს სხვა მოძღვრების გადაგება თავის მრევლს, სხვა ტიპის ლოცვა თავისი იმ სიკეთეებით, რომელიც თითოეულ მოძღვარს გააჩნია და სამრევლოს გააჩნია, ნახონ, შეხედონ, მიიღონ რაც კარგია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ერთი მოძღვარი ვერ ასახავს ქრისტეს. ქრისტე არის ერთადერთი მოძღვარი, ჩვენ ვიცით, ჩვენ ვართ ერთობლიობა მოძღვრების ყველას, ვინც მართლმადიდებელი მოძღვარია მთელ მსოფლიოში, გამოვხატავთ ქრისტეს. ოღონდ არა თითოეული ჩვენთაგანი, არამედ ყველანი ერთად და სრულად რასაკვირველია ვერ გამოვხატავთ. ამიტომაც ქრისტეში მარტო მე კი არა ვარ, ყველა მოძღვარი, ამიტომაც მრევლი უნდა წავიდეს და სხვებიც ნახონ. არა ნახონ ისე კი არა, რომ იარონ და სხვა მოძღვრებთან აღსარებები თქვა. რასაკვირველია, ამაზე არ არის ლაპარაკი. მაგრამ ის რომ მოусმინონ სხვის გადაგებას, სხვის აზრს, სხვის დანახულ ტრადიციას, სხვის შეხედულ და დანახულ მართლმადიდებლობას, როგორ ხედავენ ისინი, ის არ არის ცუდი. უფრო ამდიდრებს მას და აღარ კეტავს რაღაც ვიწრო სამრევლოში, რომელთაც გონიათ რომ მარტო აი იმ ეკლესიაში, რომელთაც თვითონ არიან გაერთიანებული, მარტო თავის მოძღვართან ერთად არიან ჭეშმარიტი ქრისტიანები. და ჭეშმარიტი მართლმადიდებლები. სხვა დანარჩენები რაღაცნაირად ასე თუ ისე მაინც ღალატობენ და ჩაკეტილობის ასე ვთქვათ ჩაკეტილობა არის ის კარგი ნიადაგი, რომელზეც ღვივდება შემდეგ ფანატიზმი. აი ჩაკეტილი სივრცე აუცილებლად აღვივებს ფანატიზმს. ეს ეხება როგორც კერძო ერთ სამრევლოს, ასევე ეხება მთლიანად შეიძლება ერთ ეკლესიასაც კი. თუ არ იქნება ეს ეკლესიათა შორის ურთიერთობა ჩვენსა და რუსეთის ეკლესიას, ჩვენსა და საბერძნეთის ეკლესიას, ჩვენსა და სხვა ქვეყნების ეს რუმინეთია, ბულგარეთია, სხვა მართლმადიდებლურ ქვეყნებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებშია მართლმადიდებლური სამყარო, საფრანგეთში არის ძალიან ძლიერი სკოლა ღვთისმეტყველებისა მართლმადიდებლური. ასე შემდეგ, ხომ თუ ეს სოფლიო მართლმადიდებლური ესეთი გაცვლა არ იქნება,
სულიერი ცხოვრების ათონის მთარი ხომ კიდევ დამავიწყდა და უამრავი სიწმინდეები აქეთ იერუსალიმი, ანტიოქია და ალექსანდრია, საპატრიარქოები უდიდესი. აი თუ აი ეს ურთიერთობები არ იქნება, ჩვენ შეიძლება აი ამ ჩავიკეტოთ ამ სივრცეში, რასაც თქვათ ქართული ეკლესია ქვია და ესეც უკვე შეიძლება პრობლემა გახდეს. თუმცა ამის საშიშროება ჯერ არ არის. მაგრამ ვიწრო დონეზე, თქვათ ეკლესიულ სამრევლო დონეზე შეიძლება ესე მოხდეს ჩემის აზრით. ეხ ძალიან დიდი მადლობა, მამო. ეს შემდეგ ეს ადამიანები რაღაცა აი ეკლესიაში რომ მოდიან ძალიან ბევრი ჩემი მეგობარიც ვიცი მოსული, შემდეგ აი ესე იკეტებიან და ხდებიან ხოლმე რაღაც აგრესია შემოდის მათში თუ რაღაცა და ქრისტეს გონია რომ რაღაც აგრესიულად დაიცავენ ან გონიათ რომ ღმერთს ამათი დაცვა ჭირდება და ისეთი აგრესიი და იმით ხა ისეთ რაღაცას აგიხსნიან, ვითომ რაღაცას სწორად გიხსნიან და აი მაგათმა მოძღვარმა თქვა ან მაგათში თქვეს და ის რაღაცა ძველბიჭური მენტალიტეტი თუ რა შეიძინეს ამ ბიჭებმა, ვისაც ცხოვრებაში მთელი ცხოვრება რო იცნობ და არასდროს რო არ ყოფილან, ხო იცით ისეთ იმაში, უცბად ეს უჩნდებათ თუ ამის იმ ეკლესიას ეფარებიან და მერე უნდებათ, მამო, ისეთ ასაკში და თან ეკლესიაში რომ აი ესე აგრესია გამოხატონ და იმით აი რაღაცა ბლატნოი ტონით რო გაიტანონ თავისი და რატო ხდება ხოლმე, მამო, ეს ყველაფერი იქნებ აი ხო არის ხოლმე მომენტი, აი ცხოვრებაში სიტყვაზე არ ქონია ის იმის საშუალება, რომ თავის სიტყვას რაღაც ფასი ქონო და დადებოდა და მე ისე აგრესიულად უხსნიან ხოლმე ხალხს, ხო? მთელ მართლმადიდებლობას ლაქსდებენ მე და სხვა მოძღვრეებს, სხვა მრევსაც, ხო ისინი უყურებენ მოიცარა აი თქვენთან ეკლესიაში აი ის რაღაცა ძველბიჭურად ამიხსნეს ის ეს არის და რატო ხდება ხოლმე, მამაო, რა ეს ადამიანები ესე სახელსაც უფუჭებენ თითქოს ეკლესიას, რაღაცა ბოროტი უშვებს ამას თუ რატო აი ბოდიში ჭყალებში ესე ბლატავდებიან ხოლმე მე და ისინი აი ისეთი აგრესიულები, ისეთი ხალხი მხვდებიან ხოლმე ხანდახან, მამაო, აი ცხოვრებაში რო არ ქონია ის და აი თავისთვისო დადიოდა ხოლმე. იმა და აი რატო არის ეს პრობლემა, მამაო, ძირითადად აი ქართულ ეკლესიაში თან არ ვიცი, მრევლს სკულის მე მოძღვრებს არის ქართულ ეკლესიაში არ არის მარტო, ყველა ეკლესიაში, იმიტომ რომ ეკლესია არ არის წმინდანების ადგილი, ეკლესია სიწმინდე ჩვენ ვამბობთ წმინდა ეკლესია, არ ვამბობთ და არ გულისხმობთ იმას, რომ ის ხალხი, ვინც ამ ეკლესიაში არიან წმინდანები. პირიქით ჩვენ ვამბობთ, რომ ეკლესიაში არიან ცოდვილები და ძალიან ასე ვთქვათ მათი მდგომარეობა არ ასახავს იმ სიმაღლეებს, რომელიც მაცხოვარმა დაგვიტოვა ჩვენ, ხო? და ეს პრობლემა ყოველთვის არის. პრობლემა იმისაა, რომ სხვადასხვა მიზეზებით ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ვერ გამოვხატავთ მაცხოვრის სახეს ამ ქვეყნად. თითოეული ადამიანი არის ღვთის ხატება და ეს ხატება ჩვენში დაკნინებულია ძალიან და მით უმეტეს ეკლესიაშიც. არის ეკლესიაში ესეთი რამ მართალი თქვით თქვენ, რომ გარკვეულწილად ადამიანები, რომლებიც ამ თუ იმ პრობლემების გამო წარუმატებლები იყვნენ ცხოვრებაში, შემდეგ ხდებიან რა ქრისტიანები, აღმოაჩენენ ამ ჭეშმარიტებას და ამ ჭეშმარიტებას რაღაცნაირად ფარად არა მარტო ფარად, არამედ უკვე ხმლათაც გადააქცევენ ხოლმე და იწყებენ უკვე გაკაფვას ამ ბინძურ ცხოვრების მორევში ადამიანებს და იწყებენ დევნას, თქვათ, და თავზე მოხვევას სიწმინდისა. გვახსოვდეს, რომ სიწმინდე არ ებრძვის ბოროტებას. ბოროტება ებრძვის სიწმინდეს. იცით რა სიწმინდე არის სვლა ღვთისაკენ. წმინდა კი არ მიდის ბოროტთან საბრძოლველად, არამედ ბოროტი მოდის მასთან საბრძოლველად. მას არ აქვს ბოროტთან არანაირი ესე ბრძოლის სურვილი. მას აქვს ღმერთთან ყოფნის სურვილი. აი ბოროტი უწყებს მას ბრძოლას. და ადამიანი, რომელიც აი ესე ამოეფარება, თქვათ, ქრისტიანობას და ნახავს რა ჭეშმარიტებას და გაიხარებს
და მართლაც ესეა, რომ ეს წარუმატებელი ცხოვრება ძალიან პირობითია ხოლმე ხშირ შემთხვევაში. წარუმატებელი იმიტომ კი არა სულაც, რომ მართლაც ის უნიჭოა, მართლაც უარგისი ადამიანი, არამედ უბრალოდ ზოგს ხელი არ გაემართა, ზოგმა იზარმაცა, ზოგს რაღაცა არ ეყო და ესე მოხდა. ზოგის უფრო მეტიც ღვთისგან დაშვებით ხდება, რომ ესეთი ადამიანები ასეთი ადამიანებმა დაინახონ ეკლესია და აი ის სასუება, რომელიც ერში ვერ იპოვეს, იპოვონ იქ. მაგრამ აი ამ კეთილ მათლ ტოლვას ისინი თავისი არასწორი მოქმედებით გადააქცევენ ხოლმე საზიანოდ და სწორედ იმის მაგივრად რომ დაიწყონ უკვე სვლა ღვთისკენ და სხვა ღვთისკენ ნებების დაცხრობის და საკუთარ თავთან ბრძოლის გარეშე არ არსებობს. ხო? იწყებენ ბრძოლას თავის გარეშე. ანუ თავის თავში კი არ იწყებენ ბრძოლას, არამედ თავის ირგვლივ მდგომარეობის შეცვლას იწყებენ. და აი ეს არის პირველი შეცდომა, როცა ქრისტიანი იწყებს სამყაროს გამოსწორებას. ნუ თავის ირგვლივ ჯერ ქალაქის, მართლმადიდებლობის, სხვა მოძღვრების მე ხშირად გამიგია, რომ სხვა მოძღვრებსაც ებრძვიან, რომელია უფრო ჭეშმარიტი. მე იტყვიან, რომ ის ჭეშმარიტი მოძღვარია და ეს ჭეშმარიტების რაოდენობა დიდდება, იმიტომ რომ უკვე თვითონ მოძღვარმა უკვე დაკარგა ფასი, ჭეშმარიტმა მოძღვარმაც დაკარგა ფასი და ამიტომ ორჯერ უნდა თქვა ჭეშმარიტება, სამჯერ და ასე შემდეგ. ხო, ანუ ბრძოლას იწყებენ თავის გარეშე, თავის გარეთ, ანუ როცა მთელი საბრძოლველი ადგილი არის მისი გული, მისი ვნებები, მისი მანკიერი თვისებები, მისი ასეთი ტოლვა, სილაღე ამასოფლისა, თუნდაც და უნდა ვთქვათ ერთი რამ, რომ ქრისტიანული ასკეტიკა ესეთ რამეს გვასწავლის, იცით? ასკეტიკა არის ხო დარგი ესეთი, სადაც შეისწავლება მოვაწეობითი ფორმა ადამიანისა და არა მარტო პრაქტიკული, არამედ თეორიებიცა მასზე. სწორედ ეს ერთ-ერთი უმთავრესი რასაც გვასწავლის ასკეტიკური ღვთისმეტყველება ის არის, რომ ყველაფერს მოგცემ შენ ბოროტი ძალა, ამ გარეგნულ ფორმებს თქვათ, იქნები ვნების გარეშე, შენ შეგიძლია დღე და ღამე ილოცო, იმარხულო, რაღაც ფეხში შველი იარო, არ ჭამო, აი ეს ფორმები მართლმადიდებლური რაღაცა გარეგნული ფორმები ყველანაირი გქონდეს, ოღონდ შენ იქნები ამპარტავანი. აი თუ ამპარტავანებას არ დათმობ, ანუ ამპარტავანი იქნები, ყველაფერს დანარჩენს მოგცემ შენ. ამიტომაც არის ხშირ შემთხვევაში, როცა ხედავთ ხოლმე აი ესეთ ადამიანებს, რომლებიც ხმალ ამოღებული იწყებენ მართლმადიდებლობის გამტკიცებას და ცდებიან თავის ფარგლებს და გადიან თავის ფარგლებს გარეთ, მათ ესე იგი ხშირ შემთხვევაში სწორედ გარეგნული ფორმებით ისინი ძალიან მართლმადიდებლობად ჩანან. ანუ ასკეტები არიან, პატიოსნები არიან, მოღვაწენი არიან და ხალხიც იხიბლება, ნახე მოღვაწეობს, ნახე როგორ მარხულობს, ნახე რამდენს ლოცულობს. მაგრამ უმთავრესია თუ ეს ელემენტარული ქრისტომატია იცი ასკეტიკური, რომ ყველაფერი შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, მაგრამ იყოს ამპარტავანი. ამპარტავანი არის დედა ყველა ცოდვის. ხო გვახსოვს რა? და ამიტომაც იხიბლება უამრავი ადამიანი და მიყვებიან ესეთ ხალხს, მაგრამ უნდა დაინახონ ხალხმა, რომ თავარი არის სიმდაბლე. სიმდაბლე იქ, სადაც სიმდაბლე არ არის, აი სხვათა შორის მართლმადიდებლობა, საერთოდ ქრისტიანობა, მაგრამ განსაკუთრებით მართლმადიდებლობა, ყველა სხვა დანარჩენი რელიგიისგან იმით განსხვავდება, რომ აქ არის სიყვარულზე ყველა რელიგია ლაპარაკობს. ნუ ამ სიმაღლეებზე, როგორც მაცხვარი ლაპარაკობს, ვერ ადის, მაგრამ მართლა ლაპარაკობენ ძალიან მაღალ საფეხურზე სიყვარულის. მაგრამ აი რომელ სიყვარულს? აი ქრისტიანობა არის თავდაბლური სიყვარული. ანუ ადამიანი, რომელიც თლიანად თმობს თავისას და არა თუ თავის ნამოქმედარს, თავის თავს მიიწერს, არამედ მთლიანად ღმერთს განადიდებს და ამბობს, რომ თვითონ არის უარგისი მსახური, რომელმაც გააკეთა ის, რაც უთხრა მას უფალმა.
მამა ძალიან დიდი მადლობა ლამის ცრემლი მომადგა ხა ისე ახსენე ძალიან დიდი მადლობა ზარი არის ეთერი შემოუშვებ გისმენთ გამარჯობათ მოგესალმებით მივესალმებით თქვენ სტუმარს მამა ალექსანდრესთან მაქვს რამოდენიმე კითხვა მამა ალექსანდრე მე გახდით რამოდენიმე კვირის წინ მცხეთის რაიონში არ დავკონკრეტდები ახლა მე გარკვეულად რომელი სოფელი იყო ეს მინდოდა სახლი მეკურთხებინა და ძალიან მეუცხოვა რაღაცა როდესაც მამაო მოვიწვიეთ სახლში მან არ იხმარა საკმეველი ეს ერთი მეორე შემდეგ როდესაც დავესწარი ლოცვებს ზიარების შემდგომ მას არ უხმარია წმინდა ნაწილების ესე იგი მიღების შემდგომ მრევლზე არ უხმარია ის მდუღარა იხმარა ნაკურთხი წყალი და ძალიან მეუცხოვა ესეც შემდგომ ქადაგების შემდეგ როდესაც მრევლი იქადაგა და ესე იგი მრევლმა ესე იგი დაიწყო ესე იგი ტაძრის დატოვება ეს ტაძარში სახლის საკურთხევლად არქოულ ანუ ჯვარი არ გამოუტანია მამაოს ესეც ძალიან უჩვეულო იყო ჩემთვის შეიძლება ერთი წუთით და რა ვიცი რამდენად მიღებულია ეს არ მიმდინარეობდა ტაძარში გალობა იყო მხოლოდ ლოცვები თელი ეს ზიარების პროცესი და იქნება ამიხსნად რამდენად ასე თქვა სწორხაზოვანი ეს რომელ ტაძარში მოხდა ქალბატონო ეს ყოველივე ძალიან დიდი მადლობას მოგიხდით იცით რა არის ცოტა გაურკვეველი იყო ჯერ სახლში იცით შეიძლება მოძღვარს უბრალოდ საკმეველი დარჩა და იმიტომ ვეღარ იხმარა ხდება ხოლმე ესე რომ დარჩება რაღაცა და მე აღარ იხმარა მთავარი აქ საკმეველში არ არის თვითონ აი მასალაში ეს მასალა არის საშუალება რომელიცაც გამოიხატება სამკუთო მადლეს კვამლი არის ეს და სურნელება არის 64-სეული სურნელება და კვამლი გვახსოვს ღრუბელი და აი შემდეგ ეს ნერვსურნელება არის სწორედ ქორების მთაზე როცა მოსეს გამოეცხადა ხო ნისლში აი ეს სიმბოლოებია სახეებია თუმცა მოძღვარი თავის ლოცვით აკურთხებს სახლს და არა ვთქვა კონკრეტულად საკმევლით თუმცა საკმევლის ბოლოში იკმევა სახლი ამით და ამით მიმოფენა ასე ვთქვა კურთხევისა გამოიხატება მაგრამ თუ დარჩა ამ ადამიანს ეხლა უნდა შეუნდოთ სახლი მაინც ნაკურთხად დარჩება ასე ვთქვათ რაც შეეხება წმინდა ზიარების დროს მდუღარება არ ჩაასხა მე უბრალოდ მაგას ვერ დაინახავდა ფიზიკურად ჩაასხავდა ბარძიმში მდუღარებას უბრალოდ სიტყვებაზე ლაპარაკობდა ალბათ ზიარების შემდეგ რომ აყოლებენ ადამიანები ეს სიტყვებას არის ტრადიცია კეთილი რომ კარგად ჩავიდეს წმინდა ნაწილი ადამიანმა მიიღოს და არ თქვა არ დაახველოს და არ გადმოუვარდეს. ესეთი თქვა დოგმატური აუცილებლობა ამაში არაფერი არ არის. შემდეგ რა იყო? შემდეგ უბრალოდ ჩემი გალობა არ არის, გალობა არ იყო. იცით რა არის? არ არის ტაძრებში, არ არის გალობა სამწუხაროდ ყველგან ეს მოწყობილი ვერ არის, იმიტომ რომ არ არის საშუალება ამისი რომ გალობელთა გუნდი შეინახო ჯერ ასწავლოს ადამიანებს მერე შეინახო. ალბათ ეს ტაძარი ახლად არის გახსნილი. ცოტა იცი რა არის ჩვენს იცით რა შენდობლები კი არა გვერდში მდგომელები უნდა ვიყოთ იცით მრევლის გონია რომ ეკლესია არის მოძღვრის და ყველაფერს უყურებენ მოძღვარი როგორ გააკეთებს ამ ეკლესიას და ვერ ფიქრობენ რომ ეკლესია არის თავისი ნაწილიც მე ხშირად დაკვირვებული ვარ იცით აი ეკლესიის ეზოში ვზივარ და ჩვენი მრევლი გაივლისეს და აგდია ქაღალდი არასდროს არ აიღებს ისვიათად თუ აი არის მრევლი რომელიც გრძნობს ახლა სულ ყველა ერთნაირი არ არის მაგრამ ძირითადად არიღებენ აი რაღაცას რო შენიშნავს რაღაც დაზიანებულს გაფუჭებულს ან დავარდნილს ან დაუსუფთავებელს ელოდება და ფიქრობს რომ უნდა მოვიდეს ვიღაცა და დაალაგოს არა დამლაგებენ და ეს არ არის სწორი განწყობა იცით ეკლესია არის სამრევლო არის სახე სწორედ აი ამ საძმოსი რომელიც ინახავს და ეხმარება მოძღვარს და ისინი ერთად ქმნიან ქრისტიანულ თემს. დიდი მადლობა.
რა ვიცი ქალბატონო ამ მე უბრალოდ აი ჩემ შეხებულებას მოგახსენებთ იმ დუღარება ჩაასხათ თუ არა თქვენ ნამდვილად ვერ დაინახავთ ფიზიკურად არ ჩაასხავდა წილის ბოლოს ჩაასხავდა ეხლა როგორ კი ეხლა მაგაზე ამ დუღარებაზე არ უთქვია მან თქვა დუღარების შეეშალა ქალბატონს და ებს სიტყვება რომელსაც თბილს ასმევენ ხოლმე იმაზე თქვა და ის შეიძლება არ ქონდა ან ღვინო ან სტიქაროსანი არ ყავდა რომელიც ამას გააკეთებდა და ამის გამო თუმცა ეს არ არის აუცილებლობა შეიძლება იქ აუცილებლობა არის სხვა რამე თქვა პური ღვინო მისი კურთხევა წვენი მაგრამ ის არ არის აუცილებლობა დიახ ასე ადრე მამო მეც სიტყვაზე ვიყავი ხოლმე მეგრე მაგრამ თქვენ ქალბატონო ისე კარგად გწოდნიათ ეს კანონები წესები და ისინი თქვენ პირადად თუ მაგდონის მორწმუნე ბრძანდები თქვენ უნდა ქონოდათ სახში სარკმელი და მე გეწოდები მე ვახვედრებ ხოლმე მამებს რომ მოდიან ჩემთან აუცილებლად ხონ არ არის გასაკითხი თემა მადლობა ქალბატონო და შემდეგში მოვა სასულიერო პირი დაახვედრეთ ხოლმე სარკმელი სანთელი და ყველაფერი მადლობა თქვენ იმიტომ სოფელში უჭით ხოლმე მამო ძირითადად და მე ყველას ურჩევ კიდევაც გალობლებს თუ უნდათ რომ გაიზარდონ ყველას უნდათ ეხა ცენტრალურ ტაძარში გალობა ხოლმე თავიდანვე და ის ავიდნენ და დაიხმარონ და ღმერთი მე მათ ისე დაეხმარება რომ ჩამოიყვან ცენტრალურში და იქაც აგალობებს რა მე არ ვიცი ჩემთვის ეგ იქნებოდა ყველაზე კაი იმიტომ რომ სასულიერო პირები აი რაღაცა სოფელში მამავს სხვა იმხელა სითბოა რომ იქ გალობელი საერთოდ არ მახსოვს ხოლმე ბჭყალებში ვამბობ ამას რა თქმა უნდა იმხელა ისეთ ქადაგებენ ისე უსმენენ ხალხი და გეგონა პირადად შენ გელაპარაკებაო რა მიხედავთ იმისა რომ შეიძლება არ იყოს იქ რაღაცა დიდი ის მაგრამ პატარა ისეთი მოგზაურებული ტაძარი მაგრამ სასწაული ის იყოს მადლი და სიკეთე იმ იმაში გალობელზე არ არის დამოკიდებული წირვის მადლი მამო აი ამასთან დაკავშირებით მინდოდა მამო კიდე მეკითხა რომ აი ადამიანები ხოლმე ძალიან ხშირად ხოლმე ვართ ხოლმე ისე რომ განვიკითხავთ ხოლმე სხვა ადამიანებს აი პატარა შეეშალოს და შეიძლება გადავუაროთ გადავჯეგოთ და ჩვენ აი ეს სითბო ეს სიყვარული ჩვენ აი ნამდვილად არ ვიცით ხოლმე და სულ ყოველთვის აი ვეძებთ ადამიანში მანლა თქვენი თქმის არ იყოს წეღარო თქვით იმას რომ აი პატარაზე შეცდომა დაუშვა და მივიდეთ და იქ შენიშვნა მივცეთ აი სტიქაროსანი გამოვა და აი ქალბატონი დგას სახარე აი სიტყვაზე აქ მამაკაცების ხარი არის და იქ ისა რა ქვია ქალბატონები აქეთგანა ხო და შეეშალა ქალბატონს ვიღაც მოვიდა პირველად და დგას აქეთკენ შეიძლება შუა სახარების დროს შეიძლება იმას აქნას რა ქვია ისეთი ჭხუბი აუტეხოს და უფრო მეც აშავებს თუ არ აშავებს მაგრამ ის სახარება შეიძლება ჩაშალოს და ის ლოცვაც იმ დროს ხო აი რა დონეზე უნდა ვიყოთ შემნიშნელები მამაო და ეს შენიშვნა უпростоრად აი სიყვარულს მოკლებული რო ხდება ხოლმე და მარტო შენიშვნად რო რჩება ხოლმე როგორ უნდა გავაკეთოთ ის რომ სიტყვაზე იყოს შენიშვნა ლამაზი სიყვარულით და რაღაცა კეთილშობილებით უფრო რომ იმ ადამიანსაც ეს იამოვნოს და ჩვენს ღვთის წინაშე მართლები ვიყოთ მამაო ხო მოხუცი მოძღვრები ესე გვარიგებენ ხოლმე ჩვენ ახალგაზრდა მომძღვრებს თუმცა ახალგაზრდა ვარ მაგრამ მაინც ესეთ მოძღვრებს რომ თუ ამხელ დიახ ანუგეშე და თუ ვერ ანუგეშე არ ამხილო ესმით ნუგეში არის უმთავრესი რამ რაც ქრისტიანობამ მოუტანა სამყაროს სულიწმინდას ჩვენ ვეძახით ნუგეშინის მცემელო სულ ჭეშმარიტების რომელი ყოველ ჩვენ არ გამსჯელად კი არ ვიცით ჩვენ უფალი ვიცით ნუგეშინის მცემელი მომფერებელი და მოყვარული ჩვენ მას მამას ვეძახით უფალს ცოტა შორის მამაო ჩვენო რომელსაც ჩვენ ვამბობთ სხვა რელიგიებშიც რო ვთქვათ იუდაიზმშიც და ისლამშიც ღმერთი მამა მაგრამ ეს ის მამა არა როგორც ჩვენ ვეძახით მას ჩვენ ვეძახით პირდაპირ მამას უფრო მეტიც არამეულში როცა მამაო ჩვენოს არამეულად ვკითხულობთ იქ მამა ესეთი ოფიციალური მიმართვა არ არის იქ არის მამილო ანუ ძალიან ფამილიარული მიმართვა ღმერთისადმი ეს უბრალოდ როგორც მშობელი სამყაროსი ესე კი არ უყურებთ ჩვენს უფალს არამედ ვინაიდან ქრისტე განკაცდა და ადამიანური ბუნება მიიღო ჩვენ უკვე ძეღმრთისთან ერთად მამას ღმერთს უწოდებთ როგორც ჩვენს პირად მამას როგორც აი ესე ოჯახში
მოეფერები მამას. და სწორედ მამაო ჩვენო აი ამ მოფერებით იწყება და მაცხოვარი ამიტომ გვასწავლის რომ აი ესეთ მამას მიმართე, რომელიც მომართულია შენსკენ იმ სიყვარულით, რომელიც მაცხოვარმა უძღების შვილის იგავში გამოხატა რა. როგორ ელოდება თავის ძეს მამა, რომელიც იმის და მიუხედავად რამდენი ცოდვა აქვს, სანამ ის ჩაიდენ და ცოდვებს, უკვე ნაპატიები ქონდა. და როგორ შემდგომში მოგვიანებით როგორ აცმევს მას სამოსელს პირველს და უკეთებს მას ბეჭედს, რომელიც არის მისი მემკვიდრეობის სრული მემკვიდრეობის მიღების ნიშანი. ასე რომ მოძღვრისგან ადამიანისგან, ქრისტიანისგან უნდა მოდიოდეს ყველასგან, ვინც ქრისტიანია, იმისგან უნდა მოდიოდეს სიყვარული, სითბო და ნუგიში. თუმცა მხილება გარკვეულწილად არის ერთ-ერთი პედაგოგიური ხერხი ადამიანის რაღაც გამოფხიზლებისთვის. ოღონდ მხილება, რომელსაც თან ახლავს ნუგიში. ნუგიშის გარეშე არ ამხილოთ, ამბობენ წმინდა მამები. მადლობა მამო. და აი ეს თვითონ მამო როგორ უნდა ადამიანი ამ მდგომარეობამდე როგორ უნდა მივიდეს, რომ არის რაღაცა ამის საშუალებები, რომ აი ლოცვას მიყავს ადამიანი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ლოცულობს, თქვენც წეგან აღნიშნეთ, რომ ლოცულობს, მაგრამ შეიძლება ის საერთოდ ის ლოცვა, იმ ლოცვამ გული არ მოულბოს, იმიტომ რომ ბევრი ვიცი მეც, რომელიც ლოცულობს, სიტყვა ჩემი განსაკითხი არ არის, მე თვითონ ეგეთი ვარ, მაგრამ შემდეგ მაინც ეს სიფიცხე მოდის და იმაშება და აი როგორ შეიძლება მამაო, რომ ეს მივიღოთ, ეს ნუგეში ჩვენ რომ სხვას გადავცეთ თუ შეიძლება იყოს ეგრე, რომ ადამიანი თვითონ პირადად იფიქროს, რომ არა მე არ მაქვს ეს ნუგეში და ვერავის ვერ დავარიგებ და მოდი რა ჩემ თავს მივხედავ. აი ეს თუ არის სწორი ეს შეხედვით. იცით რა არის ქრისტიანობა არის მისიონერული საქმიანობა. მაცხოვარი ესეთ რამეს ამბობს, გახსოვთ ალბათ მათესახარების ბოლოს, რომ ემშვიდობება ამაღლებამდე მოციქულებს ეონება წარვედი და მოიმოწაფენით ყოველნი წარმართი ნათელცემნით მათ სახელითა მამისათა. ანუ ქრისტიან მაცხოვარმა დამოძღვრა მოციქულები აი ამ სიტყვებით, რომ წადით და მოიმოწაფენით. ანუ მისიონერობა ეს არ არის მარტო მოციქულობის საქმე, ეს არის თითოეული ქრისტიანის საქმე. ქრისტიანი არის უკვე მისიონერი. ოღონდ მისიონერობა იმ გაგებით რომელიც თქვათ გამოხატა სერაფიმ საროველმა. გადაირჩინე თავი შენი შენ სირგულევ ათასობით გადარჩება. შენ გულგრილობით კი არ უნდა თქვა უარი სხვის გადარჩენაზე, სხვის დამოძღვრაზე, სხვის თქვათ დარიგებაზე ან სწავლაზე. გულგრილობით კი არ უნდა გააკეთო, არამედ იმ ცოდვილობის შეგრძნებით, რომელიც შენს გულშია გაღვივებული, რომ შენ არ ახარ ღირსი, რომ სხვას დაარიგო და სხვას თქვათ წინამძღოლად დაუდგე. ამიტომაც შენ იწყებ თავის გადარჩენას. ეს არ არის ეგოისტური მოქმედება. არაც და არამც აი ქრისტიანობა ამისგან დამცხრალია. პირიქით, ეგოისტური კი არა, პირიქით ძალიან ალტრუისტურია. რატომ? იმიტომ რომ გადარჩენით ჩემი თავის გადარჩენით, მე ვცდილობ გადავარჩინო ჩემს სირგულევ ყველანი. ანუ მე ამბობს მაცხოვარი ერთ ადგილას არავინ დადგის სანთელი ხვიმილსაქვეში, არამედ სასანთლეს არათა გაანათოს მთელი და ყველამ დაინახოს, ხო? აი ის რომელიც ესე თავის სათნოებებს ესე დამალავს, რომ კაცთა შორის არ მიიღოს დიდება, პატივი, აი უკვე ღმერთი გამოიყვანს მას ასპერესზე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქრისტიანობაში. შენ კი არ იწყებს ხვის თვითნებობით და დარიგებას და აი აქ იწყება ის მონიტორული ტონები თქვენ რო ლაპარაკობთ, რომ მოსულят მოუმზადებლები გაიგებენ რა, წაიკითხავენ ერთ წიგს, შეიძლება მეორეც მიაყოლონ ნახევრად და რაღაცას მოусმენენ, გაიგებენ, ყურს მოკრავენ, ნეოფიტური მდგომარეობა ქვია ამ მდგომარეობას, ახალმოსულის მდგომარეობას და არიან ესეთი რიგორისტები, მკაცრები, კვეთავენ, ჭრიან და იწყებენ სხვის გადარჩენას. არა, ადამიანი, რომელიც თავის ებრძვის, იწყებს თავის გადარჩენას და უკვე ამ თავის გადარჩენის დროს აღწევს გარკვეულ სიმაღლეს და თვითონ არის ამ მხრივ დაფარული
სანთელი, რომელსაც მაცხოვარი გამოიღებს და დადგავს მაღალ ადგილზე, რათა გაანათოს მთელი სამყარო და ესე არის წმინდანები თუ გახსოვს არა, როგორ იმალებოდა აგერა დავით გარე თაწმინდაზე ვიმყოფებით ხო ახლა დავით გარეჯელი აქ მოღვაწეობდა შემდეგ როგორც კი ჯერ ქაშვეთთან იყო ხო მე როგორც კი გამოჩნდა მის საქმე ზევითავი და განდგა როგორც კი აქ მოაღწია ამ ხალხმა გაიქცა გარეჯის მონასტერში იქ განაგრძო მოღვაწეობა ხო როგორ გაურბოდა ის მაგრამ საბოლოოდ დანებდა ღვთისნებას და უკვე დადგა მოძღვრად მრავალთა და გარეჯა გადაიქცა ახალი იერუსალიმად დიახ ძალიან დიდი მადლობა მამაო ეს კაი საუბრის სამწუხარო ჩვენი დრო იწურება და ამოიწურა უკვე 1 წუთი დარჩა თუ შეიძლება რომ დალოცოთ მამაო უცხოეთში მყოფი ქართველი და ყველა ვინც არიან გასული საზღვარგარეთ და ვიცით რომ ბევრ მათგანს ძალიან უჭირს და კარაკაი ცხოვრებისგან არ წასულან ისინი და ვისაც უჭირს ვისაც უხინს ყველას ვისაც წყურია თავისი მიწაწყალი, მისი სურნელი ღმერთმა დაალოცოს და გაახაროს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მამაო. მე გემშვიდობებით იქი და სამშაბათამდე საღამოს 9-ის ნახევარზე დაგიბრუნდებით, აი ეს არის, მაგრამ ვეღარ შემოუშვებ. მინდა მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვისაც უჭირს და ვისაც უბრალოდ მოკითხვა ჭირდება და ღმერთმა ყველა კარგად გამყოფოთ და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. თავი არ დაკარგოთ იმედი და იმედი ღვთისა გადაგარჩენთ აუცილებლად.